Ну, первое речь, да, как это снот, я как ховард Леван Цинадзе, ушел об Шинага Сакваде за министрующий, Саптхоби сам Сахуши, вар, если откуда, Сакартулоши диплендинги, сертерти энтузиасти, да, чвени шехвадреби, если откуда, чвени митапеби, товари мизани, арисро, снарят, акселерация гаукетот, амсперос, ту мушау свинме гавицнот ертманети гавакетот свадашко презентациебит арвадгино чвен-чвени проектеби да ту самецниоан саинжинро цинсло гвекнеба ам спероши ертманецац гавацнот да эс арис чвени шехведребис мизани თქვენ თითოეულ თქვენ თაგანი მეგონი ინტერნეტით არის ბევრი მოსული. მანამდე ვიკრიბებოდით ჩვენ შევიკრიბეთ, მოვიწვიეთ ბატონი პაატა, მოძებნეთ, მოვიწვიეთ. ფაქტიურად ამ კაცმა დაგვაწყებინა შემიყვანა სფეროში ბევრი ჩვენგანი. მე ცადეთ რამდენიმე იმპლემენტაცია გავაკეთეთ. თავიდან ყველა მნისტით იწყებს ჩვენს Hello World-ის შემთხვევა გამოგივიდა, მნისტით დავიწყეთ. Кадава тренингет эсэ инсепшени უკვე პრაქტიკაში იყენებს ხალხი როგორც ჩანს რაღაც შედეგს ცოტა უდეს მივაღწევთ მაგრამ დავწუეთ მაგრამ თავი ის არის რომ ჩვენი შეხვედრების უგზელდებოდა ალბათ ერთი თვე ან ორი თვე შაშანკი ნაღამ თქვი საფხულამდე ნუ სტუდენტობის მე შაშან არის ხოლმე ხო და უკვე რაღაც შედეგი მოგცა თქვენი თითოეულ თქვენთაგან ხარ აქედან ბევრს ვიცნობ, ბევრს არ ვიცნობ და მაინტერესებს აი ინტერნეტი თვით მოგვაგნო, ესე ვთქვათ, meetup comit. დიახ, თქვენ ხო? და მაინტერესებს ვის გაქვთ გამოცდილება ან მუშაობთ ამ სფეროში. Machine learning-ში, deep learning-ში თქვენ მუშაობთ. ძალიან კარგი, იმედია გაგვიზიარებთ თქვენს გამოცდილებას და თქვენს ცოდნას. Мы мушаут академиур сфероში, вткват. Арам холод саинжиро, стилот, вткват самецнеу клеби гацармоут. Хелонури интелектис мимртулевит. Дех. Карги, сасямомноа, შემდეგი შეხვედრებისთვის თქვა, აი ესე გადავწყვიტეთ, რადგან აქ გვესწრება ხალხი, ვინცაც არ აქვს ღრმა ცოდნა ამ სფეროში, ღრმა ქსელებში, ღრმა ცოდნა არ აქვს. აქედან გამომდინარე, პირველი რამდენიმე შეხვედრა გადავწყვიტეთ, რომ დაუთმოთ, ასე ვთქვათ, გაცნობით სემინარებს. თქვენ იმედია დამღლილი არ არის და ბევრისთვის უინტერესო არ გახდება ეს გახურების პერიოდი, ესე ვთქვათ. მე იმედი მაქვს რომ რაღაც პერიოდის მერე, რაღაც ვთქვათ, რამდენიმე, თუნდაც 3-4 შეხვედრის მერე უკვე დავიწყებთ უკვე კონკრეტული იმპლემენტაციების გაკეთებას, კონკრეტული შედეგებზე ორიენტირებული გახდება ჩვენი შეხვედრები და არა უბრალოდ თეორიის სწავლას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ფორმატი მოგწონთ? ვთქვათ, აი ასეთი მიდგომა მოგწონთ თუ პირდაპირ გადავიდეთ თქვათ კონკრეტულ იმპლემენტაციებზე და პირდაპირ გადავიდეთ პრეზენტაციებზე, ვირას გეგმავთ, რას ვაკეთებთ, რას ფიქრობთ? დიახ. კი ბატონო, აი შესავალი გავაკეთოთ, თქვათ რამდენიმე ლექცია, რამდენიმე ტიპის, ну, ძირითადად ეხა კლასიკა რაც არის, ალბათ გავივლით, მაშინ რამდენიმე დღე, რამდენიმე შეხვედრა, ყოველ შაბათს 4 საათზე ხვდებით. იმედია, ენერგია გვეყოფა, ყველანი ზოგ მუშაობს, სწავლობთ, ვიკვლევთ და აქედან გამომდინარე, საკმაოდ დამღლელია და ძნელია რომ შაბათი დღე ესე მიუძღვნა და საკმაოდ დიდი დრო დაუთმო შეხვედრებს, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს მითაფების პრაქტიკა ძალიან ძალიან ისე არის, წირია. ყოველ შემთხვევაში ჩვენ სფეროში საერთოდ ჩვენ ვერ მომძებნეთ ვერაფერი სხვა, თორე იქაც დავესწრებოდით ან შევიერთებდით ან ჩვენს შევიტანდით ჩვენ წვლილს. კიდევ ჩვენი მიზანი ხართ წინა შეხვედრებმა ესეთი შედეგი გამოიღო, რომ ბოლოს აღმოჩნდა რომ 2 ან 3 ადამიანი მუშაობდით, 3 ადამიანი ფიქრობდით, ვაკეთებდით პრეზენტაციებს და დანარჩენს აღარავის უბრალოდ ესწრებოდნენ, ზოგი აღარც ესწრებოდა, გავიდოდნენ, შემოვიდოდნენ და ფაქტიურად შედეგი ისეთი შედეგიანი არ იყო.
იმედია თითოეული თქვენთაგანი რაღაც ნაწილს გარდამისა რომ შეხვედრას დაესწრება, იმპლემენტაციას გააკეთებს და დანერგავს ამ სფეროს და ეცდება რომ ამ სფეროში უკვე შედეგები მიიღოს და არა უბრალოდ დაესწროს შეხვედრას და შემდეგ დავრჩეთ ისევ 3 ან 2 ადამიანი. იმედია ყველას გაქვთ მიზნად დასახული რომ ამ სფეროში რაღაც კონკრეტულ შედეგს მიაღწიოთ. ეს მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა Deep Learning Tbilisi-ს მითაბების შესახებ, რომელიც ყოველ შაბათს კიდევ ერთხელ მეორებ რეკლამას ვაკეთებ, ყოველ შაბათს 4 საათზე იმართება აქ ტექნოპარკში. ხო, პრობლემა ხომ არა გაქვთ რა, რადგან ცოტა მოშორებით არის ეს ტექნოპარკი, თქვათ, მოსვლის. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ თავიდან სხვა ადგილას გქონდა, მაგრამ იქ შესვლის პრობლემა იყო. იმიტომ რომ ერთად ჯახაში ნაკაცაკვეს ამის დროს შენობაში გქონდა ხოლმე. ხო. ბევრს გამოსვლის პრობლემა აქვს იქიდან. თავისით გამოსვლის. ხო და შენ გაქვს პრობლემა, მაგრამ იქნებოდა ალტერნატიული ლოკაცია რუსთავში. შენ სახთან მაგალითად ძალიან კარგი იქნებოდა. პირდაპირ შლოპანცებით გადმოვა და მინდა ესწრება წავა. შეგვიძლია მანქანებით სამუშაოზე წასვლა ტიპის ინოვაციაში. შეიძლება რომ რაღაცნაირად შევიკრიბოთ და ერთმანეთს დავეხმაროთ აქ ამოსვლაში. მეორე ვარიანტი არის ესეთი, რომ მაგალითად რაღაც მოახერხოთ და გავიღოთ რაღაც თანხავიზად შეგვიძლია და მარშრუტი გავიქირავოთ თქვა ყოველ შაბათისთვის, რომ ამოგვიყვანოს და მე ეს აღარ მოჩავდება. ეხლა თავისუფლად ეს მომენტა რომ მოხვიდე 4:20 ცოტი აგადენია, ვიღაც მაინც გამოიგდეს ჩვენი ანუ. ხო, არა ჩემსავით რომ ეს 5:20 ცოტი აქ დაახმოვიდა, არამედ 4:20. ექვსი ადგილი თავისუფალი ადგილი. მოტოციკლეტზე გაქვს ექვსი ადგილი. შევტავდით რომ ზვიადი აღარ ივლის მოტოციკლეტით და ვინც მაგ გაიტვერთ რაღაცნაირად ერთმანეთს დაუკავშირდეთ ხოლმე. თუ გნებავთ, ჩვენ გვაქვს Facebook გვერდი, თვითონ meetup.com-ზე არის ჩვენი meetup-ი და რეგისტრირებული, რა თქმა უნდა, ყველანი წევრები ვართ და რაღაცნაირად კონტაქტი მოახერხოთ ერთმანეთთან და შევთანხმდეთ ხოლმე, ვისაც უჭირს ამოსვლა, ვისაც ყავს ავტომობილი, ვისაც არ ყავს, ვისაც გაფუჭებული ყავს, მაგალითად როგორც მე ხშირად. ნუ შევხვდეთ ხოლმე და ამოვიდეთ. რაღაცნაირად ერთმანეთს დავეხმაროთ, რომ შევიკრიბოთ აქ. თავის პროგრამასთან ყველაფერი მიდის. ხო, როგორც ვიცი, კიდევ ავტობუსები დადიან, მაინც ყოველ შემთხვევაში თქვათ დაგვიანდა იმას. მეტნაკლებად მოახერხეთ. ადგილი თვითონ კარგია. შეხვედრისთვის ეს ადგილი მოგვეწონა ძალიან და გადავწყვიტეთ და მადლობას უხდით თვითონ ტექნოპარკ თბილისის და მის ადმინისტრაციას რომ მოგცა უფლება, რომ შაბათს გავაკეთოთ ესეთ შეხვედრები. კარგი. ეს რაც შეეხებოდა Deep Learning თბილისის. ახლა ორივე სიტყვით ბექპროპაგეიშენი რაცაც რაზეც დღეს ბატონმა პატამ ისაუბრა, ანუ უკუ გავრცელება, ხო, უკუ პროპაგირება. ამაზე მინდა მე მგონი რაღაც. ანუ იქით აღარ იყო უკვე, იმის იქით გზა აღარ ამაქვეს იყო დაახლოებით. საერთოდ Word-თან, Excel-თან და Microsoft-ის აი ამ პროდუქტთან ძალიან ცუდი ურთიერთობა მაქვს და ყველაზე ცუდი ურთიერთობა ეს Word და LibreOffice რო იყენებ, იმიტომ ეს არ გაქვს. აქედან გამომდინარე, თქვენ შეხედავთ ზოგი ცეკი პატარა, ზოგი ზედმეტია, ზოგი დიდია და გავხიანოთ შეგიძლიათ. მე თვითონ მაგალითად ყველაზე კარგად რო აღმეკვა რა არის ეს backpropagation-ი, გამეგო, იმიტომ პირდაპირ აი ესე ფორმულებით მიდგომა და შეიძლება არის ორი მიდგომა, ანუ არის ადამიანი მათემატიკოსი, კალკულუსი, ან ახალი გავლილი აქვს, ჯერ კიდევ ესე გონებაში კარგად არის ყველაფერი, მაგხრივ კალკულუსის მხრივ იღებს უცებ ამ ყველა ფორმულას იმახსოვრებს, იღებს მატრიცებს, ამ იაკობიან მატრიცებს, ხო, მრავალი ცვლადის ფუნქციების წარმოებულებს, ამრავლებს ერთმანეთზე და ყველაფერი მარტივად მიდის. მაგრამ ესეთ შემთხვევა მე მგონი თითქმის არ არსებობს, იმიტომ რომ ძირითადად მე თვითონ მათემატიკოსი ვარ განათლებით და მე თვითონ ძალიან გამიჭირდა ამ ყველაფრის აღქმა და გონებაში დავაგება, რატომ ხდება ეს, რატომ არის ეს, რატომ გვაძლევს ჩვენ სწავლების საშუალებას. ძალიან მომეწონა აი ეს წიგნი, რაც სინათლე, აი
ეს არის პირდაპირ ღია ციგნია, პირდაპირ დევს ციგნი უფრო არა, უფრო ტუტორიალია, რომელიც დევს ინტერნეტში და მე გირჩევთ, რომ მაგალითად ამის მეორე თავია, მე მგონი ბექპროპაგეიშენის წაიკითხოთ. ზოგადად ამ ციგს თუ გაყვებით და გადაავლებთ თვალს, თუმცა ძალიან ძნელია ახალია ესეთი სფერო აიღო. ზუსტად ამასაც ემსახურება ჩვენი მითაბები, რომ გარდა იმისა, რომ ადამიანის მონდომება გაინტერესებს საკმაოდ ისეთი იდუმალი და საკმაოდ ასე ვთქვათ მომხიბვლელი სფეროა, ხო, დიპ ლერნინგი, რომელიც ადამიანის ან ძუძუმწოვრების ტვინის ნეირონების არც თუ ისე ახლა ზუსტი, მაგრამ რაღაც მოდელის მიხედვით ცდილობს მანქანას ასწავლოს, საკმაოდ მომხიბვლელად ჟღერს, თავიდან გითხრებს ადამიანს. მე საკმაოდ მომხიბვლელია ისიც, რომ მანქანა სწავლობს და ეს მანქანა უკვე აღარაკეთებს მხოლოდ რუტინულ ოპერაციებს, უკვე გეხმარება ანალიზში და ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ იხიბლება ამ სფეროში და ცდილობს, რომ შეისწავლოს და შესწავლა, როდესაც ფაქტიურად მეცნიერების დარგის შესწავლას ცდილობ, ამ შესწავლა ეს ერთი ციგნით ან ერთი პატარა ტუტორიალით, კონსპექტით შეუძლებელია, ხო? ამიტომაც ეს ერთ-ერთია, კიდევ სხვა მრავალზე ვილაპარაკებ, თქვენ თვითონაც მოიძიეთ, არის ლექციების კურსი, უამრავი ლექციის კურსი ვიცი მე თვითონ, გარდა იმისა, რომ კურსერაზე ვიცი ორი კარგი კურსი, სამიც კი ვიცი, სპეციალიზაციაც კი ვიცი ამაზე, ორი კარგი კურსი მე რაც მომეწონა ყველაზე მეტად, არის YouTube-ზე MIT-ის Cambridge-ის კარგი კურსი დევს Deep Learning-ის და გირჩევთ, რომ რამდენიმე პროცესინგის. კი ბატონო, ხო, უამრავი კურსია და მე გირჩევთ, რომ რამდენიმე კურსი ეძებოთ და მოძებნოთ ისეთი, რომელიც თქვენთვის ყველაზე ახლოს არის გასაგებად. იმიტომ რომ ერთი ადამიანი რო ერთი კუთხით გიხსნის და მეორე ადამიანი მეორე კუთხით, თქვენ შეიძლება ზუსტად იმ მეორე კუთხით უფრო ადვილად დაინახოთ რა შეა საქმე. იდეა თვითონ ამ უკუპროპაგირების ან ბექპროპაგეიშენის იდეა, ასეთი ტიპის დასწავლის იდეა დიდი ხანი არსებობდა, უფრო სწორად ესეთი თვალთ ყველაფერი თავიდან არ მოუგონიათ, როგორც ზოგადად მეცნიერებაში ხდება, არსებობდა ესეთი reverse mode differentiation, ან უკან დიფერენცირება, შებრუნებული დიფერენცირება და ამაზე დიდი სტატიაც არის, წერტი რამდენია, თვითონ ჩდება ეპოვნე, აბდულაქს ვეთ რა. ამოდით, სწავლობს. ხო და ვინ მოიგონა ეს შებრუნებული დიფერენცირება, ამაზე სტატიაც არის და ეგ ანალიზი მიდის თუ 1960-იან წლებში უკვე იყო, მე რაღაც პარალელურად მოხდა ამის აღმოჩენა, ესეთი მიდგომის აღმოჩენა. ჩვენ რაზეც ვილაპარაკეთ, ფაქტიურად ხო ჩვენ თითეული ცვლადი გაწარმოება კი არ დავიწყეთ. დავიწყეთ ზემოდან, ბოლო შრიდან და ნელ-ნელად ჩამოყევით. ჩამოვედით ბოლომდე. ფაქტიურად ჩვენ ვაწარმოებთ შებრუნებულად, არა თითეული ცვლადით და ზევით, არამედ ზევიდან ვიწყებთ თვითონ შედეგიდან და მოყვებით ქვევით, ესე ვთქვათ, ქვემოთ. დასწავლის კლასიკური მეთოდი machine learning-ში, რაც ყველაზე თავარი არის, ჩვეულებრივ ხო gradient descent-ი, რაზეც ბატონო პაატამ უკვე დაწვლებით გელაპარაკათ, ეს არის მიახლოებით ნენელა ნაბიჯ-ნაბიჯ იტერაციებით ექსტრემალური წერტილების პოვნის საშუალება. შეგიძლია gradient descent-ზეც მე გირჩევდით, რომ machine learning-ის ზოგად კურსაც მიაქციოთ ყველა დღე, შეიძლება აქ ბევრმა თქვენთან და უმრავლესმა თქვენთან მაიცის კიდეც, რაზეც ლაპარაკობთ. ეს არის კლასიკური მეთოდი, რითაც შეიძლება ვასწავლოთ მანქანას, ანუ დავსვათ ისეთ პარამეტრები ამ ჩვენი ფუნქციის, რომ შედეგები იყოს კარგი. მიუახლოვდეთ და შეცდომა შევამციროთ უფრო სწორად. მაგრამ ჩვენ თუ gradient descent-ი კიდევ პირდაპირ დამოკიდებულია წარმოებულზე და ნეირონული ქსელები, მე წინა რამდენიმე პრეზენტაციაზეც ვამბობ ხოლმე ეს დაახლოებით როგორ არის, იცით, თქვენ თუ წარმოიდგენთ თქვათ რომელიმე კლასიკურ მაგალითად ლოგისტიკურ რეგრესიას, ხო, რეგრესიის ალგორითმს. ჩათვალეთ, რომ ეს არის ერთი მუშკეტერი და თქვენ მიყავთ ერთი მუშკეტერი ბრძოლაში. ნეირონული ქსელები წარმოიდგინეთ, რომ ყავთ უკვე ფლანგა მუშკეტერების. ყავთ რამდენიმე მუშკეტერი პირველ ზოლში, უკან უკვე რამდენიმე მუშკეტერი, რომელიც ამ მუშკეტს თქვათ ტენის, გადატენის, თქვათ დაზიანების შემთხვევაში ახალს მიაწოდებს. უკან ყავთ უკვე უფრო თქვათ ყუმბარტყორცნი და იმის უკან კიდევ თქვათ შუბით, ვინც იბრძვის ახლით, გრძელი შუბით. ყოველ შემთხვევაში თუ ჩვეულებრივი კლასიკური
ალგორითმები იყო ერთი ჯარისკაცი ნეირონგზელი უკვე გახდა ლეგიონი და აქედან გამომდინარე ცხადია ერთ ჯარისკაცს ვასწავლით შენიშვნასაც ერთი კაცი ადვილად მართავს მაგრამ ლეგიონი რო გაწვრთნა ამისთვის ერთი კაცი აღარ არის საჭიროა დიდი ჯარი რო გაწვრთნა ამისთვის უკვე საჭიროა ოფიცრები ფრეიტორები აქედან გამომდინარე თუ ჩვენ ჩვეულებრივი გრედიენტ დესენტის შემთხვევაში რავალიცხადის ფუნქციის წარმოებულს ადვილად გამოვთვლიდით და გქონდა ამისთვის სხვადასხვა რიცხვითი ანალიზის და კალკულაციის მეთოდები ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ თუ პირდაპირ გავაწარმოებთ თითეული ცვლადით კატასტროფულად ნელი შედეგი შეიძლება მივიღოთ დასწავლას რომელსაც უკუპროპაგირებით შეიძლება დაწირდეს ერთი კვირა ჩვეულებრივი კლასიკური gradient descent-ის მეთოდი და ჩვეულებრივი წარმოებული შეიძლება დაჭირდეს 200,000 წელიწადი. Ну, არი მე მგონი ვერცეთი ვერ მოვითფენთ მაგდენი ხან ჩვენ გვინდა რომ მალე მივიღოთ შედეგი 200,000 წელი ახთი. იოგი ვიფიქრებ ალტერნატიულ ფარზე მე არ მინდოდა რომ მეწყენი. მიდი ხარ უკვე. ეს კონკრეტულ ალგორითმებისთვის არის ესეთი სხვადასხვა განსხვავება თუ ეს ზოგადი შედარება შეიძლება იყოს ყველა ალგორითმზე არ არის ლაპარაკი შეიძლება ვარქო სამი ნეირონი და 200,000 წელიწადი ნამდვილად არ გაჭირდება სამი ნეირონი არ მიახსენს მაგრამ ერთი კვირა როცა დასწავლა შეიძლება აგარი ლაპარაკი თქვათ ბოლოს 2015-ის იმიჯნეტის გამარჯვებული ხო რეზიდუალ ნეტი რო ავიღოთ Microsoft-ის არქიტექტურა ასოციე შეკონდა თუმცა არსებობს 1500 შრიანიც და ეს უჩვეულებრივი გასკული gradient descent-ით მიუდგეთ ძალიან დიდ დროს დახარჯავს მანქანა მისწავლებას. ეს ჩემი იდეა არის. ა როგორ არ გამოიყენება თვითონ ეს ალგორითმი ნეირონგზელები არ არის პანაცეა, არ არის ერთადერთი გზა, რომ ჩვენ machine learning-ში შედეგები მივიღოთ. ტაბლოიდური მონაცემებისთვის სხვადასხვა machine learning-ის სხვადასხვა ალგორითმები დღესაც გაცილებით უფრო ეფექტურია ხშირ შემთხვევაში ვიდრე თქვათ რომელიმე აგო მაგისტრის ნეირონგზელის არქიტექტურა. ამას აქვს თავის კონკრეტული ამოცანებისთვის არის კონკრეტულად ყველაზე ეფექტური. მაგალითად, სურათის ამოცნობისთვის, სეგმენტაციისთვის, ობიექტების პოვნისთვის აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურია ჯერჯერობით კონვოლუციური ნეირონული ქსელი და მისი სხვადასხვა ინტერპრეტაცია ის რეზიდუალური ნეირონული ქსელი თქვათ ან ინსეპშენ 3 არის კონვოლუციური ნეირონული ქსელის რამდენიმე არქიტექტურის ინტერპრეტაცია, თორე ძირი და საფუძველი ამის არის კონვოლუციური ნეირონული ქსელი, რომელსაც შემდეგ შეხვედრაზე გვინდა უფრო კონკრეტულად ვილაპარაკოთ და უკუპროპაგირებაზე ვილაპარაკოთ უკვე კონვოლუციურ ქსელებს. თუ გაქვთ იმეს წარმოდგენა კონვოლუციური ნეირონული ქსელზე ამ ოთახში. ბატონო, ну თქვენ გაქვთ თქვენ არა ხო? საკმაოდ ცოტას ხო როგორ ჩანს? უბრალოდ ცოტა გამოვიდა, მაგრამ ნახევარზე ცოტა გამოვიდა. ცუდი ერორი დიდია, ასე რომ მაინც მოგვიწევს ამის დასწავლა. ხო და მაგას ვამბობ, მაგალითად natural language processing-ში, ხმის სიგნალის პროცესინგში, ვთქვათ ლაპარაკი რო გაიგოს მანქანამ, ამისთვის ერთ-ერთი საუკეთესოა, მაგრამ შეიძლება მაგალითად რომელიღაც კლასიფიკაციის ან რეგრესიის ამოცანისთვის, ან რომელიღაც სხვა ამოცანისთვის, ძალიან ბევრი ამოცანისთვის არ არის ეს. მე უბრალოდ ეს დარგი უფრო მომეწონა და ავირჩიე და უფრო მეტი ინტერესი ამას დაუთმე, თორე ზოგადად machine learning-ი თავიდანვე ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, უბრალოდ არჩევანი ამაზე შევაჩერე. და დღევანდელი საღამოც ამას ეძღვნება და ჩვენი მითაფიც ზოგადად. ხო, რაზეც მინდოდა კიდე მეთქვა ზევით და დამავიწყდა, ჩვენ გქონდა ესეთი კონფერენცია workshop-ი data science თბილისი ერქვა. Facebook-ზე გვაქვს ესეთი ჯგუფი Data Science Georgia, რომელიც ფაქტიურად ორგანიზება გაუკეთა გიორგი ჯვარიძემ, ჩვენი მეგობარია, რომელიც და თანამშრომელი, რომელიც დღესდღეობით მუშაობს ზალანტოში და შეიძლება ითქვას, რომ იმის ბრენჩი ვართ ჩვენ ზედეთი განხრა, ასე რომ თუ Data Science-ს გაგაინტერესებდა თუ გინდათ Max Perrow-შიც აი ინტერესი გაქვთ, ხოთ რომ შემოერთდეთ ჩვენს ჯგუფსაც Facebook-ზე და იქაც შეიძლება დაიგეგმოს და ალბათ დაიგეგმება შემდეგი მითაფები.
უკვე აქ შეიძლება წამოსვლა. Ну, Европа Кейшенის თავარი იდეა, ну, რა თქმა უნდა, პირველი და უმთავრესი არის, რომ შედეგი იყოს სწორი. Ну, ресурс შეიძლება დაზუგოთ, შედეგს საერთოდ არ მივიღოთ. Არის სწორი რესურსის მიღება, გაცილებით უფრო ხა ერთი კვირა და 200000 წელი, იმიტომ გავაკეთე შედარება ადამიანს, როგორ წარმოიდგინოს რამხელა რესურს კალკულაციის, რამხელა რესურსის დაზუგვა ხდება ამ მიდგომით. Ну, ფაქტიურად მთელი იდეა ის არის, რომ რესურსი რაც შეიძლება ნაკლები რესურსით შედეგი მართლაც მივიღოთ და ყველაფერი და მთავარი ის არის, რომ ამ მიდგომით მუშაობს. ანუ არა კლასიკური gradient descent-ით, არამედ აი ამ მიდგომითაც მუშაობს და სწავლობს ნეირონული ქსელი. ანუ ეს არის ესეთი კოლას ბლოგი ძალიან მომწონს და წინა გამოსვლაზე თუ data science Georgia-ს აქ ესწრებოდა რამდენიმე ადამიანი. ვიცინა, აქ იქ მქონდა ეს უფრო უფრო დეტალურად აღწერილი. მე გირჩევთ, რომ წაიკითხოთ თუ მაგალითად დაიღლებით ძალიან მაგალითად იაკობიანების გარჩევით chain rule-ის აღქმით, რომ აი ხო მართლა ეს ამით უნდა გამეწარმოებინა, მე ამით ძალიან მე გირჩევთ, რომ ეს კოლას ბლოგი წაიკითხოთ, ბოლოში მოგცემთ ამ მითითებას კრისტოფელ ოლაჰი არის ამ ბლოგის ავტორი და გარდა ამისა მე ამის კიდევ ერთი ბლოგი მქონდა გარჩეული ამოღებული და ეს იყო ტოპოლოგიური ტოპოლოგია topology manifolds and deep learning ესე ერქვა და საკმაოდ კარგად ქონდა თუ ვინმეს მათემატიკური ბექგრაუნდი დიდი გაქვს ესეც არის ხო საჭირო თქვა სხვა ტოპოლოგიური მიდგომა deep learning-თან თქვა ჩვენს ნეირონულ ქსელებთან კარგად ქონდა კლასიფიკაციის ამოცანებთან გაკეთებული და ამიტომ გირჩევთ რომ ეს წაიკითხოთ ეხა აქ უბრალოდ ბევრ ახსნას არ დავიწყებ აქ აქვს თქვა ოპერაციების გრაფით ჩვენ მაგალითად A + B გამოვიბუთ C-ზე შეგვიძლია ოპერაციების გრაფად დავშავოთ და სინამდვილეში პროგრამისტები ესეც ვიქცევით ხო ვინც პროგრამას წერს ამას ოპერაციების გრაფად ვშლით ჯერ ვაკეთებთ A + B-ს მე რაღაც მე ამ შედეგს ვამრავლებ C-ზე ხო ან და ოპერაციების გრაფი აქ პირიქით დანახული და გაწარმოებას აკეთებს პირიქით, ანუ DE DE-ზე გამრავლებას აკეთებს ზევით. და უკუპროპაგირებას ხსნის საკმაოდ ისე ორიგინალურად, რაც ძალიან მომეწონა, რომ გარდა იმისა, რომ ყველაფერი შეიძლება გაიგო ადამიანმა, გამოხვიდე და მაინც ვერ გაიგო. თავიდან დაგჭირდეს გაგება. ამისთვის აუცილებელია, რომ გაგიმახვილდეს, ესე ვთქვა, წარმოსახვა, ხო, რაღაც დაჭდეს. მანქანასავით ისწავლო. პრინციპი ჩვენს ჩვენსავით წავლოს. ისწავლო და აღიქვა ეს წარმოიდგინო, გაითავისო. ერთია რომ იცნე, ორია რომ გათავისებული გაქვს რა ხდება და ამიტომ მე გირჩევდით რომ ეს ბლოგი გაარჩიოთ. Ну თვითონ იმ ციკში ზევით რაც ვახსენე ამ neural networks and deep learning-ს მაიკლ ნილსენის ციკში ბექპროპაგირება, უკუპროპაგირება აღწერილია და საერთოდ ყველა თითქმის ყველა რაც მინახია ცდილობენ რომ ძალიან ბევრი ინდექსმა რო ხალხი არ დააბნიოს და ზოგადად მათემატიკოსებმა თავიდანვე ეს მოიფიქრეს მატრიცები ხო ვექტორები მატრიცები ვარ დავიღალოთ, ვარ ვიწვალოთ, შეგვიძლია ყველაფერი დავწეროთ ვექტორის, მატრიცის, მატრიცული ნამრავლით, ვექტორის და მატრიცის ნამრავლით და არსებობს ადამარის ნამრავლი ქვია, მე მგონი, ეს არის, როდესაც ორ ვექტორს გავამრავლებთ ერთმანეთზე და უბრალოდ კომპონენტებსგან, უბრალოდ კოორდინატებს გადავამრავლებთ, ელემენტებს გადავამრავლებთ და არც ვკრიბავთ, არც არაფერი. ორი ერთეგვე ზომის ვექტორი შეგვიძლია ერთმანეთზე გადავამრავლოთ, რომ x და y ვექტორი შეიძლება მათი ნამრავლი იყოს z, რომლის თითოეული კოორდინატიური კოორდინატი იქნება x, x, x-იური, y-იური. და ну ამ ნამრავლით და матриცების საშუალებით თუ ხედავთ იქ ეს თუ გახსოვთ იმ ეს ტრანსპორტირებული матриცა. ცუდია რა მე და ვერ მიეჩვი თელ ცხოვრებას. ვერ მიეჩვია რა აი ეს ყველაფერ დავინახო, უი უი ტრანსპორტირებულის ნამრავლი მეტი ხო არაფერი. ყოველ შემთხვევაში იქ матриცულად აქვს ეს ყველაფერი ახსნილი. Ну, მაგრამ ჩანაწერი უფრო მოკლე გამოდის ხოლმე, ვიდრე ეს უამრავ ჯამი და ძალიან ბევრი ინდექსი, რომელიც მე ერთმანეთში გერევა, საერთოდ ვერ ხვდები რაში. აქ ლეიერებით არის დაყოფილი და ზუსტად ამ ჩვენი დელტას გამოთვლა, მე გიჩვენოთ რომ ეს წიგნი წაიკითხოთ, მე დღევანდელ პრეზენტაციაში არ ჩავდივარ სიღრმეში. რატომ რა და მე მგონი ძალიან კარგად აგვიხსნა ძალიან ბევრი დეტალი.
ну, убравот бачებზე მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ ერთი არის რომ კლასიკურ ლიტერატურას კითხულობ და მეორე როდესაც უკვე იმპლემენტაციაზე მიდიხარ და რა თქმა უნდა ნულიდან არავინ არ აკეთებს იმპლემენტაციას გარდა სწავლის. Ну, ვიღაცამ დაიწყო, რა თქმა უნდა, ნულიდან. ზედა ვიღებთ რომელიმე ბიბლიოთეკას და ვცდილობთ ამ ბიბლიოთეკის გამოყენებას, ხო? მაგალითად მე თავიდან სიანოთი დავიწყე, მე TensorFlow-ом ძალიან მომეწონა და დღესდღეობით თქვა წერხოლმე იმპლემენტაციებს ვიღებთ და იქ მაგალითად გეუბნება რომ ეს არის ტრეინინგ ბაჩი, რა არის ტრეინინგ ბაჩი, როდესაც მე ვიცი რომ ტრეინინგი უნდა ავიღო ერთი X-ი, მივიღო Y-ი, მე წამოყვე უკვე პროპაგირებით ერთი X-ის აღების მაგიურად დღესდღეობით თითქმის ყველა დიპლენინგის ბიბლიოთეკას აქვს მხარდაჭერა პარალელურ კალკულაციის და მთლიანად კალკულაციები ხდება ხოლმე ძირითადად, როდესაც კარგ მოქნილი კი არა და როდესაც კარგად გვინდა ყველაფერი წავიდეს ჩქარა მოხდეს დასწავლა, ძირითადად კალკულაციები ხდება ხოლმე GPU-ზე, რომ პარალელური გამოთვლები იყოს ძალიან ჩქარი და ნუ ეფექტი არის არანორმალურად დიდი, ვიდრე ჩვეულებრივ პროცესორზე გამოთვლა. სამწუხაროდ ისეთი ეფექტური არ არის მაგალითად ბევრ მანქანაზე გადანაწილება სწავლების, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ინფორმაციის გაცვლა და ძალიან ინტენსიური ინფორმაციის გაცვლა ჭირდება ამ სხვადასხვა მანქანებს ერთმანეთთან და ეს ისეთი ჩქარი ვერ იქნება. როდესაც მაგალითად არსებობს Spark-ი, Hadoop-ი, deep learning-ისთვის ესეთი ეფექტური მაინც ვერ არის, როგორც რამდენიმე ძლიერი GPU დაყენებული ერთ მანქანაზე, ან რამდენიმე მანქანაზე რამდენიმე ძლიერი GPU. ეს არ არის ისეთი მასშტაბირებადი, რომ 1000 მანქანაზე გავუშვა. თუმცა არის ეგეთი მიდგომა, deep learning 4G არის ბიბლიოთეკა და იმას აქვს იტერაციული რედიუსი, ესეთი ალგორითმი არსებობს და ამ მიდგომით ცდილობს, რომ ეს პრობლემა გადაჭრას და ნუ აქვს იმასაც კარგი შედეგები, მაგრამ როგორც ვიცი, დაახლოებით 50 მანქანა რო გქონდეთ ზეც პარკი გაშვებული და ამაზე დაატრეინინგოთ, იგივეა, რაც დღევანდელი საშუალო GPU გედგათ ერთ მანქანაზე. ამ შემთხვევაში GPU უფრო იაფია, ვიდრე ადრე როგორც გვასწავლინდნენ ჰორიზონტალურ მასშტაბირებაში, რომ ბევრი მანქანა იაფიანი უფრო კარგია. ამ შემთხვევაში GPU უფრო იაფია და ამიტომ ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა აი მთლიანი წარმოიდგინეთ, რატო ვახსენე მატრიცა. ეხლა ეს წარმოიდგინეთ ერთ ელემენტად და არა ერთი თითეული x-ი აქ. არის x-ი, არის რაღაც ვექტორი, ხო? ეს არის პარამეტრები ჩვენი ტრეინინგის, თქვა სოკოები, ხო, ნაირსახეობები. ხო, ან სურათზე პიქსელები. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ავიღე ამ ვექტორების ვექტორი, ბეცალი ვექტორი, სიამბლეში რა მივიღე მატრიცა, ხო? NB მატრიცა N B. ამ B იმ თავარქ ინდექსო ბაჩი. გაუშვებენ ამ ბაჩს და ჩათვალეთ, რომ ეს მატრიციული ოპერაციებს კიდევ ერთი განზომილება დაუმატეთ. ეს იქნება ბაჩის განზომილება. ეს არის ბაჩ პროცესინგი, ამ შემთხვევაში ტრეინინგ ბაჩები, მინი ბაჩები იღებენ რაღაც რაოდენობ ბაჩს და ატრეინინგებენ თითოეულ იტერაციაზე და არა თქვა თითო ელემენტს. ან ძირითადად ყველა ბიბლიოთეკა, რომელსაც ხელს მოკიდებთ, გეუბნებათ რომ აკეთებს ტრეინინგს ბაჩებით და გეუბნებათ რომ თქვა ბაჩ საიზი მიუთითებ და ზამშიათ ივნევით ხოლმე. აუცილებლად მინდა ვერ შემდეგ შეხვედრაზე, როდესაც ტრეინინგს გავივლით, ვილაპარაკოთ რეგულარიზაციებზე. რეგულარიზაციების ცოტა განსხვავებულია ნეირონულ ქსელებში, ვიდრე კლასიკური თქვა L1 L2 რეგულარიზაცია machine learning-ში. და ხო, ну DK-ა ის რასაც ეძახიან DK-ის, თქვა ტრეინინგის, ამაზეც მინდა რომ ვისაუბრო. ყველაზე ეფექტური ამ შემთხვევაში ნეირონულ ქსელში არის დროპაუტი, ანუ რაღაც ნეირონების გათიშვა სწავლების პერიოდში, რომ არ მოხდეს ოვერფიტი. ოვერფიტი იცით, გაქვთ წარმოდგენა რა არის? ეს არის, როდესაც ისწავლის და კარგად, რასაც ასწავლი, იმას ისწავლის, მაგრამ ვერ აკეთებს განზოგადებას. ხო, ზედმეტად კარგად ისწავლის. ვერ აკეთებს განზოგადებას. ასწავლის სურათებს, იცნობს იმ სურათებში, ვთქვათ, იცის რა კატა, აქ ძაღლი, აქ. ხო, ხო, ხო. უზუსტად ეს არის, ცოტა ხმაური შეგვაქვს, ანუ ცოტა ასე ვთქვათ, სიზუსტიდან ცოტა ხევა შეგვაქვს ამ ისწავლაში, რომ ზუსტად იმას არ მოერგოს და არ გახდეს ზუბრიაჩკა. გახსოვთ ეგეთი გამოთქმა? ეს ზუბრიაჩკა, ანუ ყველაფერს იზეპირებს, მაგრამ ვერ აზროვნებს. ხო, რაც მინდა და მეთქვა, რომ დღეს მთელი გზა აქ ჩემი ბიძაშვილი ესწევა, მე ახალგაზრდა სტუდენტია ჯერ და არ აქვს კარგი წარმოდგენა თქვა წარმოებულზე და დღეს ვეუბნებოდი, ვეკითხებოდი ზუსტად კალკულუსი ეხლა დავიწყე, ჯერ წარმოებული არ ვიცი და მინდოდა მეთქვა, რომ ნუ შეგეშინდება. თავარია
დღევანდე ჩვენმა შეხვედრებმა ჩვენი მიზანია არ შეგაშინოთ, პირიქით მოგიზიდოთ და დაგაინტერესოთ ამ სფეროში, ამიტომ როდესაც ბევრს საუბრობთ წარმოებულზე, chain rule-ზე, იაკობიანების ნამრავლზე, ჩვენ ყოველთვის ვეცდებით, რომ სხვა გზებით მოძებნოთ ახსნის, თქვენ თვითონაც არ შეგეშინდეთ. რესურსები ამიტომ ამბობ, რომ უამრავია, იმიტომ რომ ერთი რეს მე მაგათად ეს მომეწონა, მე რაც ზემოთ ვახსენე თქვა, ხო, კოვას ბლოკში რევერს და თქვა მე გავარჩიე სტატია და ის მიდგომა, რასაც ერქვა რევერს mode of differentiation და როგორც მათემატიკოსისთვის და თან ადამიანისთვის ვინც ტიოს ეს ყველაფერი წარმოიდგინოს და გაიაზროს ორივე მხარემ უკვე შეავსო ჩემი ესე ვთქვა ნაპრალი და ჩემი ინტერესი და ჩემი წარმოსახვა უფრო კვეთრი და უფრო ნათელი გახადა. ამიტომ ნუ შეგეშინდება თუ იქნება ბევრი მათემატიკა, ზოგადად ნეირონული ქსელები და machine learning-ი მთლიანად არის გარდა იმისა, რომ ადამიანის და ვთქვა ძუძუმწოვრების ნეირონებზე არის, ნეირონების ყოველთვის ამბობენ, რომ ეს არის loosely based. ეს არ არის ერთი ერთზე იმაზე დაფუძნებული, ხო, ეს არის რაღაც მოდელის მსგავსი აიღეს და მე დაიწყეს უკვე მათემატიკური აპარატის მორგება, ხო, მათემატიკური ინტერპრეტაცია, ეს არ არის ეს ერთი ერთზე დაფუძნებული, ამიტომ მათემატიკა შეიძლება ბევრი იყოს, მაგრამ მაგალითად რამდენიმე წიგში პირდაპირ გეუბნებიან, არ არის საჭირო ამდენი შეგვიძლია ეს თავი გამოტოვოთ და უბრალოდ აიღოთ და პირდაპირ იმპლემენტაცია დაწეროთ. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ნორმალური აღქმისთვის მე გირჩევთ, რომ ცოტა მათემატიკასაც მიაქციოთ ყურადღება. აი ამ კატას ახლა აღარ შეეშინდება უკვე, როდესაც მათემატიკა შეხვდება. ხო, ნუ თუ არ დაგტვირთოთ ბევრი მათემატიკით, ორივე სიტყვით შეცდომის ფუნქცია, არც დრო არის და მართალი გითხრათ, მე თვითონაც ჩვენს რაღაც ჩვენი ბრალიც არის არ ქონა გადანაწილებული ზუსტად ის რა უნდა წაგვეკითხა. აქედან გამომდინარე, ხა დღეს არ მინდა დაწყვეტი ჩავედი ხა კროს ენტროპის თქვა შეცდომაზე ვისაუბრო ფუნქციაზე. უბრალოდ მინდა ორივე სიტყვით თქვა, რომ ერთ-ერთი მაგალითი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითია და რითაც იწყება თქვა შესწავლა, ძალიან მოხერხებულია ადამიანს უთხრა, რომ თქვა კვადრატული შეცდომის ფუნქცია ავიღეთ, რომელზეც ბატონო პატამ ისაუბრა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ როგორ ვარჩევთ ამ ფუნქციებს, რა კრიტერიუმები გვაქვს ამ ფუნქციების შერჩევის? ან ნეირონიქსელში რა კრიტერიუმები გვაქვს შერჩევის, ხო, ფუნქციებს, რატო სიგმოიდი ვთქვა. თავარია რომ იყოს მოხერხებული ფუნქცია, ადვილი წარმოებადი, ვთქვა, ადვილი ფუნქცია შემდეგი პროცესებისთვის, ხო, იგივე სწავლებისთვის, ადვილად მიგნებადი ექსტრემუმი, ადვილად ვთქვა, ხო, ადვილად მიგნებადია, შენ ადვილად წარმოებადი კარგად წავიდეს ეს უკუპროპაგირების პროცესი და თან არ საქმე არ გააფუჭოს. თან არ გააფუჭოს საქმე, ისეთი მოდელი არ მივიღოთ, რომელსაც ვერაფერს ვერ ასწავლი. ანალოგიურად შეცდომაც როგორი უნდა იყოს? შეცდომა უნდა იყოს რაღაცა საშუალება, რომელმაც ჩვენ უნდა მოგწეს ზომა, რამდენად შორს ვართ რეალური პასუხისაგან, ხო? ეს არის ლაპარაკი, როდესაც ხო მასშტაბებია, supervised სწავლებაა, ხო? ჩვენ უნდა მოგწეს რაღაც ზომა, რამდენად შორს ვართ რეალური პასუხისაგან, ხო? რაც უნდა მიგვეღო, თქვა, ground truth, რასაც ეძახიან, იმისგან რამდენად შორს ვართ. ამიტომ სხვადასხვა ფუნქცია ჩვენ შეიძლება მოძებნოთ, რა ეს კრიტერიუმი დააკმაყოფილოს, თან კარგად წავიდეს საქმე. ანუ არსებობს სხვა ისეთი ფუნქციები, რომელიც სწავლებას საკმაოდ აჩქარებს და ეფექტურს ხდის. ამიტომ არის ხოლმე ეს, ამიტომ მინდა და ვთქვა, სხვადასხვა ფუნქციებზე ლაპარაკი და მშობიო შემდეგში უკრო კონკრეტულად მოძებნო ისეთი კარგი ფუნქცია, რომელსაც აქვს თვისება, რომ დაახლოებით მანძილის, ინტუიციურად მანძილი დააკმაყოფილოს. არ არის ეს აუცილებლად, რომ ვთქვა, მეტრიკულ სივრცეში მანძილი იყოს, არ არის, მაგრამ რაღაც მანძილის თვისება კონდეს და ანუ შეცდომიდან რამდენად შორს ხარ ამის გაზომის საშუალება მოგცეს, მე რამდენად მიდიხარ ახლოს სწორ პასუხთან, უფრო სწორი პასუხიდან რამდენად შორს ხარ ამის გაზომის საშუალება მოგცეს და რამდენად მიდიხარ სწორ პასუხთან ნაბიჯებზე, ეს თან დაგიჩქაროს, ცოტა მოკაჩოს თავის გენეზე, თქვა, ჩქარა მოგცეს პასუხი, ჩქარა დაგაჩქარებინო სწავლება და თან კარგად დაგანახოს, რომ კი სწორად მიდიხარ, კარგ გზაზე დგახარ. დაახლოებით ინტუიციურად ესე წარმოვიდგინეთ, აი ამისთვის არის ეს შეცდომის ფუნქციები შექმნილი.
და არ არის ეს მარტო კვადრატული ფუნქცია, არსებობს უამრავი ფუნქცია და ერთ-ერთ რამდენიმე კონკრეტულ მათგანზე ჩვენ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ როდესაც ვქვე ბიბლიოთეკებზე და იმპლემენტაციებზე გადავალთ, ძალიან მეეჭვება იქ რომ რომელიმე სერიოზულ სერიოზულ არქიტექტურას კონდეს მაინც კვადრატული ფუნქცია, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც კვადრატული ძალიან კარგად მუშაობს. Ну, მაგალითად, როდესაც უკვე რაღაც წარმოდგენა გაქვს დიპ ლერნინგზე, მაგალითად უკვე შეიძლება ჯოფრი ჰინტონის ციგნი ლექციების მოსმენა. მე მაგალითად აი ეს ციგნი ძალიან მომეწონა. დიპ ლერნინგ ბუკ ორგზე პირდაპირ დევს ციგნი, შეგიძლიათ თითოეული თავი გახსნათ, წაიკითხოთ. ჩვენ ამ სლაიდებს ისედაც ავტვირთავთ იმ დავაშიერებთ, ასე რომ შეგიძლიათ მე რაკიდან მე ნახოთ. Ну, курсеразе ეს მე ვთვლი რომ იმასავით არის, ხო, რაღაც ხო ევანგელივით არის დასაწყისივით, აი არაჩვეულებრივია მაშინ ლერნინგის ენდრიუ ენჯის კურსი. მე ხა ისე გადავაბი რომ მაშინ ენდრიუ ენჯი არ ქვია კურსი, აი ეს არის სტენფორდის კურსია მაშინ ლერნინგის. საკმაოდ ძველია, მე მგონი ენდრიუ ენჯი თვითონ ერთ-ერთი დამაარსებელი იყო ხო ამ კურსერასი და მერე მე მგონი ხა აღარცალია ბაიდუში გადავიდა და აღარცალია თქვენთვის იმდენად თქვა და ენდრიუ ენჯი არის გარდა იმისა რომ კარგი მეცნიერია და კარგი უკლევარია სფეროსი დიპ ლერნინგის და ზოგადად მაშინ ლერნინგის ასევე არის ძალიან კარგი პედაგოგი შემიძლია თქვა რომ იმიტომ რომ ძალიან კარგად ხსნის რომ საინტერესოდ და ადვილად გასაგებ ყველასთვის გასაგებ ენაზე ხსნის და არ შეგეშინდებათ რომ ეს არის მაშინ ლერნინგი და რაღაც საშინელება და დიპ ლერნინგზეც ყოველ შემთხვევაში ნეირონულ ქსელებზე აქვს ორი კვირას უთმობს ამას, ორ კვირას უთმობს და ელემენტარული წარმოდგენის შესაქმნელად არაჩვეულებრივია. აი ამათ შემდეგ ალბათ მე უკვე გირჩევდი თქვა, ნუ ექსტრა არის თუ სერტიფიკატს აღება გინდათ, უბრალოდ ნორმალად თუ უნდაც არა სერტიფიკატს გამო ნორმალად გინდათ მისდიოთ კურსს, თქვა ამოცანებსაც აკეთებს, კითხვებზე პასუხს სცემთ, ხო? ცოტა არეული ქონდათ ამათ და ამიტომ მე კურსედან აიღეს მე ეს კურსი Neural Networks for Machine Learning, სადაც ჯოფრი ჰინტონის და ჯოფრი ჰინტონი აქ ძირითადად არიან ამ Machine Learning-ის საკმაოდ თითქმის ყველა არის ამ კაცის მოწაფე, ასე ვთქვათ, ჯოფრი ჰინტონის, რომელსაც ეძახიან დიპ ლერნინგის ნათ მამას, Godfather of Deep Learning, რომელსაც რამდენიმე 10 წლეული არ დაანება დიპ ლერნინგს თავი, როდესაც ყველაზე უპერსპექტივოდ და უიმედო დარგად ითვლებოდა. და როგორც მე გიორგი ამჯვარიძე მომიყო კანადამ დააფინანსა და ინგლისიდან გადავიდა კანადაში და განაგზო მუშაობა და ფაქტიურად დღეს ვინც არის ყველაზე ესე ცნობილი მე გიორგი მეუბნება მაგათაც მე ვეთქვათ გადავავალო დიპ ლერნინგ მაფიას ეძახიან ამ ჯგუფს, ვინც არიან ჯოფრი ჰინტონის თან ნამუშევარი ამის თქვათ მოსწავლეები არიან თქვათ ან სტუდენტები. Ну ეს სკოლას ბლოგი მე რაც გითხარით ადვილად ახსაქმელად ტოპოლოგიური კალკულუსის მიდგომა, აი სხვადასხვა მათემატიკური მიდგომით ადამიანს ვისაც მათემატიკას არ უფრო ახლო შეხება ჰქონდა ადვილად რომ აღიქواس რაშია საქმე უპროპაგირებაში კვად ზოგადად დიპ ლერნინგი რას გვაძლევს კლასიფიკაციის ამოცანებისთვის. არის იქ რამდენიმე კარგი ბლოგი, ეს არის კრისტოფერ ოლახი, ახლა არის მე მგონი მუშაობს Google Brain-ში თუ Google DeepMind-ში, არ ვიცი. არ ვიცი, research assistant-ია, ახალგაზრდა კაცია და ძალიან კარგი საქ ბლოგი, ძალიან მომწონს მე ეს ბლოგი. უბრალოდ ეს ახლა კონკრეტულად ეს ბლოგი მოიყვანე იმისთვის, რომ შეიძლება მიყვეთ, თქვა ეს უფრო არის კლასიკა, მიყვებით უფრო აკადემიური მიდგომაა და ეს შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც სხვადასხვა კუთხით დანახვა, რომ შეავსოს ეს მაგალითად ეს სამი თქვა აკადემიური კურსი. პრაქტიკული პოსტები კონკრეტულად კი, კონკრეტული საკითხის კარგი წარმოდგენისთვის. რაც შეეხება პრაქტიკას, აი უფრო უკვე კონკრეტულად იმპლემენტაციას, რასაც რითაც დავიწყეთ, მოკლედ ვერ გავერკვია ესე ვითქვევით ორიენტაციაში. უნდა მაგალითად TensorFlow-ის ყველა სლაიდის ბოლოს მაქვს ხოლმე. TensorFlow არის Google-ის ბიბლიოთეკა, რომელიც open source-ა უკვე ორი წელიწადია. არის Python-ის C++-ი, backend-ი. საკმაოდ კარგი ბიბლიოთეკა, მე ძალიან მივეჩვი, ასე ვთქვა. თავიდან დავიწყე C++-ით. C++ არის მე მგონი ტორონტოს უნივერსიტეტი და ესეთი ენთუზიასტების გაკეთებული და ტორონტოს უნივერსიტეტის ხო ეს
ჯოფინგტონი ტორონტოს უნივერსიტეტში მოღვაწეობს და მე მგონი და Google-ში კიდევ. სიანოთი დაიწყე და საბოლოოდ მაინც TensorFlow მაინც უფრო მარტივია ასახმელადაც გასაგებადაც და ну თუმცა იმას ვერ ვუთ რაღაცებში იმას აკებე რაღაცებში ამას ეს ორი ბიბლიოთეკა ტორჩი არის Facebook-ის ბიბლიოთეკა deep learning-ის რომელიც ასე open source-ია და არის Lua ზედაწერილი Lua JIT Lua just in time compiling-ს იყენებს და საკმაოდ სწრაფია და მე მგონი ზედაურს ყოველ შემთხვევაში ზედაზე ამბობენ რომ უფრო ჩქარიაო და ნუ სიანო სტოლს მაინც არუდებს სუმცირე deep learning 4G უფრო ახალგაზრდა ესეთი Java-ზე და Scala-ზეა იმპლემენტირებული და ну, ცდილობენ რომ თქვათ პარალელიზმი გააკეთონ იგივე Spark-ზე, მე ვილაპარაკე კიდეც ხო, სხვა კლასტერებზე, Hadoop-ის და Spark-ის კლასტერებზე ცდილობენ რომ გააპარალელონ დასწავლა. Java-სთვის და Scala-სთვის deep learning 4G არის. მაგალითად, მე deep learning 4G-ზე მისტი რო გავუშვი და Siano-ზე რო გავუშვი, deep learning 4G-მ თუ მთელი ამის მთელი დღე და ამის მთელი ღამის ნახევარი წაიღო. Siano მთელი დღე წაიღო და TensorFlow 10 წუთი და ასე რომ. ხო, TensorFlow-ზე ამბობენ რომ CPU-ზე ყველაზე სწრაფია. CPU-სთან CPU-ს თუ გაუშვეთ, არა GPU-ზე სწავლება, სხვა მარტო CPU-ზე ყველაზე სწრაფია. თუმცა GPU-ზე გამოასწორეს, იმიტომ რომ თავიდან ამბობენ რომ რეკურენტული შემთხვევაში, რეკურენტული ნეიროქსელების ერთ-ერთი არქიტექტურის შემთხვევაში კატასტროფულად ნელია, ხო? სხვა ამ სხვა ბიბლიოთეკებთან შედარებით, ყოველ შემთხვევაში აი ამურთან შედარებით. Ну მაინც ეს სამი ყველაზე პოპულარული ხა ის ხდება. ეს სამი ყველაზე პოპულარული. და ნუ კაფე, რა თქმა უნდა, კაფე თი დაიწყო შეიძლება იყოს ითქვას რევოლუცია, კაფე არის C++-ზე დაწერილი ასევე deep learning-ის ბიბლიოთეკა. ნებისმიერ შეგიძლიათ აიღოთ გარჩ კიდევ არის, რა თქმა უნდა, ეს არ არის ეს ყველაზე პოპულარულები ავიღეთ, თუმცა უამრავ კომპანიას Amazon-ს მაგალითად და დამავიწყდა კიდეც მისი სახელი. Amazon-ის ბიბლიოთეკის რომელიც გააოფენ სორსა და ამბობდა რომ აი TensorFlow-ს ახან იმან გააკეთა Google-მა ამარათ მას მაგიტომ გააკეთეს და ყოველ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი მოსინჯოთ აქ ჩვენ ყოველთვის ღიავართ მე თვითონ უკვე 10 წელია რაც პროგრამისტად მუშაობ და აქედან გამომდინარე ამ სამიენიდან ხა არც ძე არ მაქვს პრობლემა Lua ყველაზე ნაკლებად ვიცოდი მაგრამ არ არის ისეთი ენა სკრიპტული ენა საკმაოდ ადვილად გაიგებს ადამიანი შეგვიძლია ნებისმიერ რიმოუსინჯოთ და თუ რაიმე კონკრეტული შედეგი გვექნება, რა თქმა უნდა, ერთმანეთს გაუზიაროთ, ან თუ გვაქვს გაუზიაროთ. ეს უბრალოდ ისე გაცნობიტი ხასიათის ბიბლიოთეკები, იმიტომ რომ მაინც უმრავლესობა ინჟინრები არიან ხოლმე, ვართ ხოლმე აქ და თუმცა მე მინდა რომ თან მეცნიერი ვიყოთ, ან ინჟინერი, მეცნიერი ინჟინერი. ხო, ну ეს არის ჩემი მოხსენება დღეს რაც მინდოდა ეს გაცნობიტი ხასიათი. ხო, რაც თავარია, ეხლა რომ დავიწყებ, ჩვენ ეხლა რამდენჯერმე დავიწყეთ, დაუბრუნდით თავიდან, დავიწყეთ, დაუბრუნდით თავიდან, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იცვლებოდა ხალხი. არა, ეხლა რომ დავიწყებთ, ეხლა ჩვენ უკვე აღარ ვაპირებთ, რომ ბექპროპაგირება გავაკეთოთ, უკან უკან ნაბიჯებით წამოვიდეთ, ჩვენ რომ დავიწყებთ, ბატონი პატას, როცა ახსნის უკვე რაღაც თეორიულ ნაწილში დაგვეხმარება და თუმეც თქვენ მომორჩეს მექნება რამდენიმე სიტყვა, რომ გადავდგავთ წინაბის უკვე აღარ დაუბრუნდებით უკვე სწავლაც დაიწყო, აციუდა, ასე რომ თუ ვესწრებით, მოდიხართ, უკვე აქედან ვაგრძელებთ, ასე თქვა ჩვენ სწავლებას, ჩვენს შეხვედრებს. უკვე დავიწყებთ იმპლემენტაციებზე და ჩვენს მიღწევებზე საუბარს. თუ არის რამე კითხვები? ასე ამომწურავი ვიყავი თუ ასე უინტერესო? კარგი, მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა რომ მომბრძანდით. ძალიან გამეხარდა. პირველი მითაფი უკვე ახალ სეზონის გავაკეთეთ წინა შაბათს და რომ მოიცო სამი კაცი იყოთ, ოთხი ვიყავით და ანგული დამწყდა მეთქი. ეთქობა აქ მაინც სიმაღლის შეეშინდა ხალხს და არ მოვიდა თქვენ თუ იქ მაინც დადიოდა ხალხი ორთაჭალში და ძალიან გამეხარდა დღეს, როდესაც მოვედი და ადგილ ძლივს ვიპოვე. ისო ბევრი ხალხი რა თქმა უნდა, ფერზე დგომა არ საყვარს. დიდი მადლობა მომზადებისთვის, დიდი მადლობა დასწრებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. მადლობა, მადლობა.